ამ პროექტის გაჩერება ეწინააღმდეგება თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის კანონმდებლობას, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის კანონის თანახმად ის ვალდებულია, რომ კრიტიკულ პოზიციას, კრიტიკულ აზროვნებას შეუწყოს ხელი, მრავალფეროვნებას შეუწყოს ხელი და სხვადასხვა კუთხიდან წარმოაჩინოს როგორც რეალობა, ისე წარსული. აი ეს მარტივად რომ ვთქვა, ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის მოვალეობა იყო გარკვეულწილად. ასეთ ტიპის გადაცემების შექმნა. საზოგადოებრივი მაუწყებლობა ისე წარმოაჩინა ეს პროცესი, თითქოს ეს იყო მისი გადაწყვეტილება, ბორდის გადაწყვეტილება, ანუ საპატრიარქოსა და ხელისუფლების ეწოლა არ სურდათ რომ გამოეჩინათ და იყო მათი გადაწყვეტილება, თუმცა ეს ძალიან კარგად გამოჩნდა ბორდის წარმომადგენლების საუბარში.